დამეთანხმებით, რომ ზოგს ესე მოწონს, ზოგს ისე მოწონს რა და ზოგს საერთოდ არ მოწონს. ხო, ზოგი საერთოდაც არ აჭამს. ანუ ნიუანსები აქვს რა. აი ესე გავაკეთებ ეხლა ამას მარილი დავუშვათ ზემოდან. რა რთულია ამის მარილის მოკრა. მოდი რა ეს ხელზე უნდა დავიყარო რა, თორე ესე ვერ განსაზღვრავ რამდენია. ხედავ შენ. დამტანჯა. ისა ეს. რაღაც აი ესე რა. აი ეს ცოტა. აი ეს. ეყოფა, ეყოფა. ო, ბევრი მლაშეც არ იქნება. მერე თუ დააკლდა, ჯობია დააკლდეს, ვიდრე ბევრი მოუვიდეს აი ეს. მლაში არ ბევრი თუ მოუვიდე დაეღუპე. მწვანიც მერე დავუყრით, ა? ბევრი თუ მოურიე და ბევრი თუ იმას ქენი. დააყარე დაიღუპე და თუ აკლდა უფრო კაია მერე დააკლე. ეხლა ბატონო დავით. ხო, რა უნდა მეთქვა? ჩვენი ვიდეოს გადაღებაში გვეხმარება For Dealer-ი და USA Georgia. For For Dealer.